დაზიანებული საკანალიზაციო მილების შეცვლას ითხოვენ ხელვაჩაურში ფრიდონ ხალვაშის 11 ნომერში მცხოვრებლები. მოსახლეობის ინფორმაციით ტერიტორიაზე ანტისანიტარია. მილების გაწმენდის თანხას კი თავად იხდიან. მერიას პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებს ევროპული საქართველოს ბათუმის ორგანიზაციის თავმჯდომარე. კომპანია ბათუმის წყალში განმარტეს, რომ ფრიდონ ხალვაშის გამზირ წყალარინების ქსელი არ აქვს და არც გეგმა არსებობს. რაც შეეხება უფასო მომსახურებას, ბათუმის წყლის პიარ მენეჯერის თქმით, სეპტიკური აფსების ამოტუმვისათვის საჭირო თანხას აბონენტი იხდის. ორი წელია გვაწუხებს ეს პრობლემა, რომელიც ვერანაირად ვერ მოვაგვარეთ. მიუმართავთ მერიას, მოგვეხმაროს, დაგვეხმაროს, დაგვიდგეს გვერდში, გაუსაზნისი აქ ცხოვრება, რთულია, ძალიან რთულია. იმდენად სუნი გვაწუხებს, რომ უკვე ინტოქსიკაცია რით ვრცელდება, აი ამით ვრცელდება. ჩვენ თვითონ მოგყავს მანქანა, ვაგროვებთ ფულს ყველა 10 დღეში. და ვაწმენდიებ თაქაურობას, მაგრამ უკვე აღარ შეგვიძლია მიუმართოთ კიდევ ერთხელ მერიას დახმარებას. ძალიან საშინელი სუნია. ვერ გაჩერდები ვერც ბალკონზე, ვერც სახლში, შიც შემოდის ხოვნა გვექნება მერიასთან. თუ გამოგვიყობს კანალიზაციის გაკეთებამდე, თუ გამოგვიყობს უფასოდ მანქანას, ყოველთვის ხეკავთ ფულს და ისე არ გვაქვს მოსახლეობას ამდენი შეძლება და ფეკალური მასები პირდაპირ მიედინება ქუჩაში, არის გაუსაძლისი პირობები, ანტისანიტარია. თავისი ძალებით ცდილობენ აქამდე, რომ ეს პრობლემა მოეგვარებინათ. სამწუხაროდ ფინანსური რესურსი ამ შემთხვევაში მათ უკვე აღარ აქვთ, ისე რომ მოაგვარონ აღნიშნული პრობლემა. ამ მიმართავ ქალაქ ბათუმის მერიას, რომ რეაქციოს ყურადღება და დროულად მოახდინოს აღნიშნული პრობლემის მოგვარება. ბათუმის სრულ ტერიტორიაზე, იქ სადაც არსებობს წყალარნების ქსელი, აბონენტები იხდიან როგორც წყალარნების თანხას, ასევე იხდიან წყალმარაგების თანხას ერთდროულად. ბათუმის წყალი ბათუმზე ახლა ჩამოერთებულ ტერიტორიაზე, კერძოდ ფრიდონ ხალვაშის 71 ნომერში და ზოგადად ფრიდონ ხალვაშის გამზირზე არ ფლობს ალარნების ქსელს. გამომდინარე აქედან, რომ მოსახლეობას ჭირდებათ წყალარნების წყლების ამოტუმვითი სამუშაოები, ამასთან დაკავშირებით ცხელი ხაზის მეშვეობით და განცხადებების მეშვეობით მომართავენ კომპანია ბათუმის წყალს.